მოხდება ახლა აქ რაღაცნაირად ძალების მობილიზება, ჩვენ ქვეყანა მიიღოს სტატუსი. მე მაგის აღარ მჭირა. Ან მათ შორის ახლა ვიყავ ჩასული სტრასბურში და ბრიუსელში და არ მჭირა რომ მაგის შანსი არსებობს სანამ ესენი არიან ხელისუფლებაში და ანუ ეგ მეგონია რომ მალე გამოჩდება და ანუ მალე ძალიან რთულია ეგ ახლა დააჯერო ბევრს ალბათ, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ მაგასაც ბევრი დაიწყო. 12 პუნქტის შესახებ საბოლოო შეფასება იქნება 23 წლის დეკემბერში, მაგრამ დღეს მინიმუმ ამ სამ ადამიანმა და დარწმუნებული ვარ ათასობით მაყურებელმა უკვე დღეს იცის რომ 23 წლის დეკემბერში ჩვენ გვექნება უარყოფითი პასუხი. ჩვენ კანდიდატის სტატუს სანამ ივანიშვილის პუტინისტური რეჟიმი მართავს ქვეყანას ვერ მივიღებ. შესაბამისად, მარტივი კითხვა უბრუნდება ისევ საზოგადოებას. რავშვებით ამ ერთი წლის განმავლობაში. ეს საზოგადოება ამ კითხვას უბრუნებს პოლიტიკურ კლასს. კონკრეტულად ვიცით, რომ ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და ვიცით, რომ გავაკიდე ერთი წელი და შემდეგი წლის ბოლოს ასევე ვერ მივიღებ კანდიდატის სტატუსი. ქართული ოცნების პირობებში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველო ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ივანიშვილის რეჟიმის პირობებში მე მგონია რომ ნული გვაქვს შანსი რეალურად დაძრის. მე არ მჯერა რომ საქართველო რაიმე სტატუსს მიიღებს. ძალიან კარგად იციან რომ ევროპაში არათუ წერად კანდიდატად შესვლის შანსიც არ გაგვაჩნია დღეს. დადებითი გადაწყვეტილებას ჩვენ არ ვიმსახურებთ. თუ არ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, მე ვიტყვი რომ ეს იქნება სამართლიანი. რანაირად შეიძლება ევროკავშირის წევრი გავხდეთ? რანაირად შეიძლება ევროკავშირის წევრი ვიყოთ? ხო გამორიცხულია ეგ ახო. ერთი არის ის პირველი სტატუსის არმოცემა, რომელიც იყო ნამდვილად და სწორედ თავის მოტყუება არავის აღარ შეუძლია. ერთის მხრივ 12 რეკომენდაციის მხოლოდ ფორმალური შესრულებით და ხალხის მხარდაჭერის გარეშე ხელისუფლება შედეგს ვერ მიაღწევს.